საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს დაბადებიდან 85 წელი შეუსრულდა. ილია მეორის გადაწყვეტილებით მისმა საიუბილეო თარიღმა, ისევე როგორც აღსაღდრებიდან 40 წლის თავისადმი მიძღვნილმა ღონისძიებებმა მოგზალებით ჩაიარა. ქვეყნის სულიერ მამას საპატრიარქოში ქვეყნის პირველმა პირებმა დღევანდელი დღე პირადად მიულოცეს და ჯანმრთელობა და მხნეობა უსურვეს. ცოცხლად ხედავთ ადამიანს, რომელმაც დაამარცხა ძალიან ბევრი სირთულე. Ადამიანს, რომელმაც დაამარცხა, რეალურად ხედავთ ამ პარტავნება. Ადამიანმა, რომელმაც დაამარცხა ვეცხმოყვარეობა. Ადამიანმა, რომელმაც ის გამოწვევები, რომელიც თითოეულ ჩვენთანგანს გვაქვს, აი ამ გამოწვევათა დამარცხებით თავისი თავი ჩვენი ერის ძალად აქცია. ქვენი მეუფება არის არამხოლოდ წყალობა ჩვენი ერისთვის, არამედ ეს არის სასიცოცხლო საჭიროებაც. იმ გამოწვევების ფონზე სადაც ჩვენი ქვეყანა იმყოფება დღეს, თქვენი პატრიარქობა არის ჩვენი უდიდესი სიძლიერე და რა თქმა უნდა ეს არის, როგორც მოგახსენეთ, სასიცოცხლო აუცილებლობა. ამიტომ მინდა გისურვოთ დიდხანს მეუფება. ილია მეორე ერისკაცობაში ირაკლი შიოლაშვილი 1923 წლის 4 იანვარს ვლადიკავკაზში გიორგი ღუდუშაურ შიოლაშვილისა და ნატალია კობიძის ოჯახში დაიბადა. 1952 წელს ვლადიკავკაზის 22 საჯარო სკოლის დამთავრების შემდეგ სწავლა მოსკოვის სასულიერო სემინარიაში გააგრძელა. 1977 წლის 23 დეკემბერს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის წმინდა სინოდმა კათოლიკოსი ილია მეორე პატრიარქად აირჩია. სრულია საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ასარჩევ კანდიდატად ვასახელებ მის მაღალ ყოვლად უსამღვდელესობას ხომ აფხაზეთის მიტროპოლიტს კათოლიკოს პატრიარქის მოსაყდრეს ილიას. ამავე წლის 25 დეკემბერს სვეტიცხოვლის საკათედრო ტაძარში ილია მეორის ინტრონიზაცია მოხდა. პატრიარქად კურთხევის ცერემონიალს ძველ სატახტო ქალაქში მრევლი და სასულიერო პირები ესწრებოდნენ. ინტრონიზაციის დასრულების შემდეგ ილია მეორემ ასეთი სიტყვებით მიმართა მრევლს. ეძებნებული მას ის უმძიმესი ამავე დროს საპატიო მოვალეობა, რომელიც დღეს ის ამ წმინდა ტაძრის ხარებს ხვევს და მას ისრა მაღალმა ღმერთმა. მესამ ფიფრის ქართველი ხალხის წინაშე. პატრიარქის აღსაღდრების დროს საქართველოში 15 ეპარქია და 30-ზე მეტი მოქმედი ტაძარი იყო. დღეისთვის 46 ეპარქია და 47 მღვდელმთავარია. აიგო მრავალი ტაძარი და მონასტერი, გაიზარდა ბერმონაზვნებისა და სასულიერო პირების რაოდენობა. ამჟამად საქართველოში 2000-მდე მოქმედი ეკლესია მონასტერი, 3000-მდე სასულიერო პირი და ბერმონაზონია. ილია მეორის ინიციატივით 2008 წლის 19 იანვრიდან საყოველთაო ნათლობა იმართება. დემოგრაფიული მდგომარეობის გაუმჯობესების მიზნით პატრიარქი მართლმადიდებელ ოჯახებში დაბადებული ყოველი მესამის ბავშვის ნათლია. ბოლო მონაცემებით უწმინდეს 32.635 ნათლული ჰყავს. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ტრადიციულად ღამის საშობაო ლიტურგიას წელსაც თავად გაუძღვება და წირვის დასრულების შემდეგ ილია მეორის საშობაო ეპისტოლეს მრევლი გაეცნობა.